2024 წლის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი ზუსტად აჩვენებს რა არის საქართველოს ძლიერი და სუსტი მხარეები ეკონომიკური თავისუფლების ნაწილში. ჩანს, რომ კაფიო კონკურენტულ უპირატესობას ზენს ჩვენს ქვეყანას გიაბაზრები ეკონომიკურად თავისუფალი ანუ ყველაზე მაღალ კატეგორიაშია ვაჭრობის საინვესტიციო და ფინანსური თავისუფლება საგადასახადო თვალსაზრისითაც იგივე კატეგორიაშია საქართველო მეტწილად თავისუფალია ბიზნესიც. თუმცა მეორე მხრივ მთავრობის ეფექტიანობა და საკუთრების უფლების დაცულობა ჩვენს ქვეყანაში ამ ინდექსის მიხედვით ნამდვილად სუსტი რგოლია. რამდენად ეხმიანება ეს სურათი ბიზნესის წარმოების პრაქტიკას, ამას გავარკვევ ჩვენს შემდეგ სტუმრებთან ერთად, გადავინაცვლებ ახლა მაგიდასთან, გვანცა მელაძე და თამაზ დაუშვილი უკვე ჩვენთან ერთად არიან სტუდიაში. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Gwenza, პირველ რიგში თუ რამისთვის უნდა დაერწა ესე ვთქვათ ეკონომიკური თვალსაზრისი, ეკონომიკური თავისუფლების თვალსაზრისი, ეს ალბათ იქნებოდა ვაჭრობა, ხო? იმიტომ რომ ვთქვათ ჯერ იყო 2020 წელი, ლოკდაუნები, ჩაკეტვები, მიწოდების ჯაჭვების რღვევები და ათასნაირი წესები, ახლა ომია, სანქციები, ტვირთების გადაადგილება, ესე ვთქვათ არის შეზღუდული. ამის მიუხედავად ეს არ არის ყველაზე სუსტი რგოლი საქართველოს შემთხვევაში. რამდენად ეს ასეა ბიზნესის წარმოების კუთხითაც და რამდენად გრძნობთ თქვენ აი ამ ღია ბაზრების, ესე ვთქვათ, სიკეთეს? ასახავს თუ არა ეს ინდექსი ამ ნაწილში ბიზნესის წარმოების თვალსაზრისით უკვე პრაქტიკაში სურათს? Პროექტში მადლობა, ელენა, ძალიან საინტერესო კითხვა. მართლაც შეიძლება ზოგიერთ მოულოდნელი იყოს ესეთი მაღალი ქულები, მაგრამ ამ კატეგორიაში, ანუ ბაზრის ღიაობა მუდმივად ვინარჩუნებთ, ასე ვთქვათ, ლიდერობას, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად საქართველოს საზღვრები არის ღია იმპორტისთვის და არ გვაქვს მაღალი ტარიფები, ლიბერალური სავაჭრო რეჟიმები, ანუ და პოლიტიკა, ასე ვთქვათ, სავაჭრო შენარჩუნებულია და აქედან გამომდინარე ვინარჩუნებთ. ანუ რაც შეეხება სანქციებს, რა თქმა უნდა, მიმდინარე ომის და კონფლიქტების ფონზე სანქციების დროებითი შეზღუდვები, რა თქმა უნდა, ვრცელდება გარკვეულ ქვეყნებზე და მიუხედავად იმისა, რომ თვითონ საქართველო არ არის დასანქცირებული, ის გარშემორტყმულია ამ ქვეყნებით, რომლებიც არის დასანქცირებული. ხა შეიძლება ამ ინდექსში არ აისახება, ვთქვათ, ეს სიტუაცია, იმიტომ რომ თვითონ საქართველოს არავინ არ დაუსანქცირებია და თვითონ საქართველო, ანუ არის ღია, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ვაჭრობის კუთხით, მაგრამ რა თქმა უნდა, გარკვეულწილად ბიზნესს ეს მოვლენები აისახა. იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად როგორც ექსპორტი, ასევე იმპორტი სანქციების, ასე ვთქვათ, წნეხის ქვეშ, რა თქმა უნდა, იცვლება მარშრუტები, იცვლება, ხდება ლოგისტიკური, ასე ვთქვათ, არხების გადანაწილება და ასევე იმპორტის წყაროების შეცვლა. რატომ? იმიტომ რომ სანქცირებული ქვეყნებიდან გარკვეული ნედლეული, რომელიც შემდეგ ექსპორტზე გადის იმ ქვეყნებში, რომლებიც ასანქცირებენ ზუსტად აი ამ ვთქვათ იმპორტის წყაროს ქვეყნებში წარმოშობილ პროდუქციას, რეალურად, რა თქმა უნდა, აძვირებს ქართულ პროდუქციას. ხა მაგალითად ბელორუსიიდან რო შემოდიოდა ნედლეული, ხო, რომელიც ხა დასანქცირებულია და ვეღარ შემოდის და შემდეგ აქ მსუბუქი მრეწველობის ანუ გადამუშავებას გადიოდა მაგალითად გერმანიაში, ანუ ეს არხი უკვე ჩაკეტილია. შესაბამისად, ანუ მეწარმე, რა თქმა უნდა, ეძებს ალტერნატიულ ბაზარს და სად ან ისევ დასავლეთიდან უნდა შემოიტაროს ალტერნატიული, რომელიც უფრო ძვირი გამოსდის, ხო, ან ვთქვათ იპოვოს ალტერნატიული წყარო და ნუ რა თქმა უნდა, კონკურენტუნარიანობას ეს აგდებს, იმიტომ რომ ისედაც ზოგადად ქართული პროდუქციის კონკურენტუნარიანობა საერთაშორისო ბაზარზე არ არის მაღალი, ვინაიდან ძალიან ცოტა ბრენდული პროდუქცია გვაქვს, რაც შეგვიძლია რომ გავიტანოთ და აი ეს მარტივი გადამუშავების, აბრუ დაბალი ღირებულების, დამატებული ღირებულების პროდუქცია არ იძლევა იმის ფუფუნებას, რომ ვთქვათ, აი ამ მარჟებში, ანუ ეს რისკები იყოს დაზღვეული. Ну, ალბათ იკითხავთ გამოსავალი. კი, ამაზე ოდნა მოგვიანებით, თქვათ, რა არის უკვე გამოსავალი და რა ნაწილში შეგვიძლია მართლა განვითარებას ხელი შევუწყოთ. ბატონო თამაზ, თქვენთან მინდა კონკრეტულად კერძო საკუთრების, ესე ვთქვათ, სურათის ანალიზი ამ ინდექსში. ვხედავთ, რომ ეს არის ცალსახად, არა მხოლოდ თქვათ 2024 წლის ინდექსში, არამედ წლების განმავლობაში არის საკმაოდ აქილევსის ქუსლი ამ ინდექსის მიხედვით.
ქვეყანაში საკუთრების უფლების დაცულობა. Მაგრამ მეორეს მხრივ ეს ინდექსი იმასაც აჩვენებს, რომ საინვესტიციო თავისუფლება მაგალითად მაღალია და ასევე ზოგადად ბიზნესის თავისუფლებასაც თუ შევხედავთ, ზომიერის თავისუფლების ესე ვთქვათ კატეგორიაშია. Აი რა იწვევს ამას? Ანუ ინვესტორები მიეჩვენენ იმ ფაქტს, რომ ვთქვათ შეიძლება საკუთრებასთან დაკავშირებით რაღაც დავები არსებობდეს, მაინც აგრძელებენ აქ ესე ვთქვათ მუშაობას, თუ აი რატომ არ არის უფრო მჭიდროდ ერთმანეთთან დაკავშირებული ეს სამი კომპონენტი, რომელიც პრაქტიკულად ბიზნესის წარმოებას ასახავს ხომ ქვეყანაში? Მადლობა ელენე, ძალიან საინტერესო კვლევა არის მორიგი, რომელიც დაინდო და საქართველოს შეიძლება ითქვას, რომ ფიქრობ, რომ კარგი პოზიციები აქვს, თუმცა რა თქმა უნდა განვითარება კიდევ შეიძლება უფრო წინ. Ანუ 32 ადგილი, ეს არ არის 5 ადგილი, თუმცა ეს კვლევა იმდენად კომპლექსურია და იმდენი კომპონენტი, დაახლოებით 12 თავისუფლების კომპონენტი არის. 4 მსხვილი და თითოში 3 ქვეპუნქტი. Ამიტომ ეს არის ძალიან კომპლექსური კვლევა და შესაბამისად ყველა ეს ქვეყანა, რომელიც უფრო მეტად არის ესე ვთქვა წინ თითოეულ კომპლექსის კომპონენტში, შესაბამისად არის უფრო წინ. რაც შეეხება საკუთრების უფლებას, ვფიქრობ, რომ მათ შორის ესტონეთიც, რომელსაც შეიძლება ვადარებთ ხოლმე ბევრი პარამეტრის მიხედვით. საკუთრების უფლება და ზოგადად ეს არის მოქცეული კანონის უზენაესობის ქვეპუნქტია ერთ-ერთი და შესაბამისად მე უფრო ასე განვიხილავდი, ვიდრე კონკრეტულად ვთქვათ კონების უფლებას, რომ მე ბოლო პერიოდში ამსმენია, რომ ამასთან დაკავშირებით რაიმე სერიოზული პრობლემები იყოს, შეიძლება რაღაც არსებობდეს, მაგრამ ზოგადად კანონის უზენაესობის თვალსაზრისით აქ არის, რა თქმა უნდა, გარკვეული საკითხები, რომ ამდენად ყველა თანაბარია, ანუ იდეალურად თანაბარია კანონის წინაშე და რა თქმა უნდა ეს დემოკრატიული ნაწილი და აქ ჩვენ ვერ დავიკვეხნით. ერთ ჩაკითხვას გავაკეთებოდი, ნუ თამას, შეიძლება რომ ვთქვათ, აი აქ ამ ნაწილში ესე ვთქვათ აქმას ამრუდებდეს, ვთქვათ იგივე, აი ბევრი საარბიტრაჟო დავა, ვთქვათ რაღაც კონკრეტული მაგალითები, ხომ? გია ხუხაშვილმა გაიხსენა ვთქვათ ანაკლიის პორტის შემთხვევა, ვთქვათ ნამახვანის შემთხვევა და ასე შემდეგ. და აი აქ იყოს სწორედ ახლა. ამიტომაც არის ჩვენი პოზიციები მოწინავე, ამიტომ ეს არ ეხება შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ ბიზნესს, მაგრამ საკმარისია ის რამდენიმე შემთხვევა, რომ მე თქვენ ახსენეთ, რომ აქ შეიქმნა პრობლემა საქართველოსთვის და შესაბამისად ის ქვეყნები, რომელიც ჩვენზე წინ არიან, ჩვენ ვიკვეხთ, კი ბატონო, ხუთს უკეთესები ვართ, მაგრამ კიდევ და კიდევ კორუფციის ინდექსის არ იყოს, კიდევ და კიდევ ჩვენ გვჭირდება ეს იმისთვის. ყველა ეს ესე ვთქვათ ამ ქვეყნში ესე ვთქვათ განვითარება, სრულყოფა იმისთვის გვჭირდება, რომ საბოლოო ჯამში უფრო უკეთესი საინვესტიციო გარემო შეიქმნას და ჩვენი სწრაფი ეკონომიკური ზრდა გარანტირებული იყოს და საბოლოო ჯამში ყველა ეს ქვეყანა, რომელიც მოწინავე პოზიციებშია, პირდაპირ პროპორციულად არის და პირდაპირ არის დაკავშირებული კეთილდღეობასთან, უკეთეს ჯანმრთელობასთან, უკეთეს ჯანდაცვასთან, უკეთეს ეკოლოგიასთან და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენთვის ამ პოზიციებში წინსვლა იმას ნიშნავს, რომ ყველა ეს 12 პუნქტში თუ განვითარდებით, შესაბამისად ავიწევ და ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოში ცხოვრების დონე იქნება გაცილებით უკეთესი, ვიდრე ახლა არის. კი ბატონო, მე მინდა რომ მოკლე კომენტარი მოგასმენოთ დღევანდელი შეხვედრიდან ბიზნესის პრემიერ-მინისტრთან და შემდგომ განმოგრძოთ საუბარი. საერთო როგორ უნდა დავძლიოთ გარკვეული გამოწვევები, რასაც ჩვენ ვხედავთ, მათ შორის ეს არის იგივე მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება, რომელთაც სარგებლობს ბიზნესის საჯარო სტრუქტურებისგან. ყველა მიმართულებით განათლების სფეროში გვჭირდება ფუნდამენტური ცვლილებები იმისათვის, რომ მთელი შეუწყოთ ბიზნესის აღჭურვას, შესაბამისი სამუშაო ძალი მოდიურ რეჟიმში გვექნება თანამშრომლობა ბიზნესთან. რა თქმა უნდა, ამისათვის იარსებებს მათ შორის ფორმალური ფორმატები, რომელიც შეიქმნება პირველ რიგში ბიზნეს ასოციაციასთან ერთად. ყველა კუთხით იქნება უზრუნველყოფილი ხელისუფლების ხარდაჭერა ბიზნესისთვის, იმისათვის, რომ ბიზნესმა გააგრძელოს ადამიანების დასაქმება, ეკონომიკის განვითარება. ის, რომ დღეს მთავრობა ელის ბიზნესი კონკრეტულ იდეებს შეთავაზებს, სწორედ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ მაღალი ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში, არის ძალიან სწორი მიდგომა. ჩვენ ბუნებრივია, გვექნება განხილვაში და დისკუსიები და შეთავაზებები ცხადია ასოციაციიდანაც
აუცილებლად გაჟღერდება. მე ვფიქრობ რომ რაღაცა ინსტიტუციონალურად არ ვიცი ახლა როგორ იქნება, თუმცა ძალიან მარტივია ჩვენ მექნება სექტორული შეთავაზებები, მომზადებული დოკუმენტები ძალიან profesionala damușaibul imdro magali competențe adres business și misiunea surubs gavsi concretul și tava se vedea că teza și să vă amintesc mereu documente bine câteva tarobă să arătă gahil. Ai mai interesat raunda ca câte simi suisrom comunicația dar dar ce simi da rom xirad smenia businessis can rom comunicația șei zile ba aris magram șem drum cu gadat cu atile be bis migreba sot cat strapat de efectiana de arhdeba da imcril xirazat ce un visa ubret aseve cu un examinil la icne boda premieris mi s-a martit cu un sa isat cu un dar. Zogadat rogurtam indexul cu ați hadat chance anu realura tweeton sac anum da baza da politica aris da hotel astfel de șase bani pagar cost standarde da cam ce anebulem categorie și da axrule basra ce e bai gheața cu trebuie să uple bis dat sau să s-a martos efectian bada se șem de gai amnat el și cândeba is probleme birat cu atât la agenish na ho anu rat purtel zet area dar rat realura trulde ba ho am așori saris ragața utanas zoroba. Ertuit odron ratkomunda businessis asupra azris gatualis ene bazalia mnișnalovania, dar mnișnalovania ro businessi aseve gamovides inițiativit concretul odrogorunda gada aici ras probleme, dar o hșira tehla. Tkvat arari holme tskhadi ase tkvat anu aghmasrulebeli mtavrobistvis rogor unda moxtes im konkretuli problemebis gadaqra ise rom tkvat ar dazaraldes biznesi ai tkveni khedva magalitad konkretulad eksportis ganitarebis natsilshi gvantsa rom daubrundet gamosavals da esets movas tkvenatsilshi titon rat shekheba politikas akats aranaeri tkvat esti problema ar gvaqinda didi khania dalagebuli ase tkvat ვაჭრობის პოლიტიკა და იხსნება ბაზრები გვაქვს უამრავი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და ვსარგებლობთ უამრავი შეღავათით, მაგრამ რეალურად ვერ ვსარგებლობთ, იმიტომ რომ თვითონ ბიზნესს არ აქვს ამის ასე ვთქვათ შესაძლებლობა, იმიტომ რომ ასრულების ნაწილში არის მეტი მხარდაჭერა საჭირო, მეტი პროგრამები, არა საკანონმდებლო დონეზე, არამედ უკვე უფრო ქვე ხო ასე ვთქვათ პრაქტიკულ დონეზე, უფრო მიზანმიმართული ასე ვთქვათ პოპულარიზაცია ქართული პროდუქციის, ი უფრო მიმართული საქართველოს პოპულარიზაცია ნებისმიერ ჭრილში და არა კონკრეტულ პროდუქციაზე, ზოგადად ქვეყნის იმიჯი ძალიან დიდ გავლენას ახდენს და ნუ რა ვიცი ესე მოკლედ რომ შევაჯამო რა არის ზოგადად ქვეყნის ექსპორტის სტრატეგია რა უნდა იყოს ზოგადად და ნებისმიერ ბიზნესის ხო მაქსიმალური დამატებული ღირებულება საზღვრამდე და მინიმალური რისკი საზღვარს მიღმა ანუ აი ამ ფორმულით ჩვენ თუ არ ვიხემძღვანელებთ ნებისმიერ შემთხვევაში ხო არასოდეს არ მოვა თანხვედრაში საკანონ მდებლო თქვათ ინიციატივები და აღსრულება და შესაბამისად შედეგი არ დადგება შესაბამისი. მადლობა კონცა. იგივე კითხვა მაქვს თამას თქვენთანაც, ანუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ კომუნიკაცია და არ დარჩეს და თქვათ თქვენი სექტორის გადმოსახედიდან, მცირე და საშუალო ბიზნესის გადმოსახედიდან რა გექნებოდათ მთავარი გზავნილი ესე ვთქვათ პრემიერთან. Ხო, ძალიან ისეთი კითხვა. ჩვენთვის ზოგადად ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში იგრძნობოდეს რაღაცნაირი სტაბილური გარემო, მათ შორის პოლიტიკური კუთხითაც, იმიტომ რომ სწორი ბრძანა გვანს ამ რომ ბევრი კანონის სწორი კანონია მიღებული, რაღაც რეგულაციების სწორი, ევროკავშირის მოთხოვნების შესაბამისად ძალიან კომპლექსური სამუშაობა შესრულებული, კიდევ შესასრულებელი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ბიზნესის კეთების ასე ვთქვათ სურვილი და რაღაცნაირი როგორც მოტივაცია არსებობდეს ამ ქვეყანაში და ამაზე უნდა პირველ რიგში ვიზრდოთ ყველა, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა რაც ახლა ქვეყანაში არის, ეს არის ადამიანების რესურსების გადინება, რაც რა თქმა უნდა სერიოზულად მომოაწყდებში ძალიან სერიოზულად შეაფერხებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ამიტომ ჩემი სურვილი იქნებოდა რომ აქცენტი ფოკუსი გაკეთდეს ამაზე, რომ მომავალი თაობა შევინარჩუნოთ აქ და მათთვის ეს ქვეყანა იყოს საინტერესო საცხოვრებელი, იმიტომ რომ ადამიანების გარეშე ჩვენ ვერ მივიღებთ ვერც ეკონომიკურ განვითარებას და ვერც ეკონომიკურ წინსვლას და რა თქმა უნდა ვერც კეთილდღეობას და ვერაფერს. ამ ეს ადამიანები თუ სხვაგან წავიდნენ ეკონომიკური კეთილდღეობის მოსაპოვებლად, ეს არნიშნავს იმას, რომ ეს ახლა ჩვენთვის კარგია ქვეყნის როგორც კეთილდღეობა. უღრმესი მადლობა ორივე ძალიან საინტერესო აქცენტებისთვის, გვანცა მელაძე და თამაზ დაუშვილი იყვნენ ანალიტიკას სტუმრები. მადლობა, მადლობა.